შემდეგი რჩევა ეხება QR კოდს. როგორ დავაგენერიროთ QR კოდი კანვაში? ეს ძალიან მარტივად კეთდება. შევდივართ აპლიკაციებში, ვწერთ QR-ს, აქ გვიგდებს ბევრ ოფციას. აქედან ზოგი ფასიანია, თავისი ლოგო შეგვიძლია ჩავსვათ, ნახატის სახით გავაკეთოთ და ასე შემდეგ. მე ახლა დავაგენერირებ იმას, რომელიც არის უფასო ვერსია. ამ აპლიკაციას ქვია QR კოდ, შევდივართ, ვაკოპირებთ ლინკს და დაგვიგენერირებს. შეგვიძლია რაიმე ფონს დავადოთ მაგალითად და ეს ჩვეულებრივი QR კოდი გამოდის. ძალიან მარტივია, როგორც ხედავთ. შემდეგი ავარჩიოთ Gen QR. აქ უკვე არჩევანიც გვაქვს, რა ფერებში გავაკეთოთ, რა ფორმებში იყოს და ასე თუ ისე შეგვიძლია დავარეგულიროთ და ჩვენი გემოვნების მიხედვით გავაკეთოთ. ლინკს ჩავსვამთ, short ლინკებით შეგვიძლია დავაგენერიროთ აქვე, როგორც ნახეთ და ასევე QR კოდები. ავარჩევთ ზომას, ფორმას, როგორი ვიზუალი გვინდა გქონდეს, გრადიენტული ვიზუალით შეგვიძლია გავაკეთოთ. ასევე ლოგო ავტვირთოთ, ან დიზაინი შევარჩიოთ, რომელსაც მოერგება მერე ეს QR კოდი. აი ესე დავაგენერეთ. QR badge გვაქვს, რაც ნიშნავს იმას, რომ ბევრი ლინკიდან შეგვიძლია დავაგენერიროთ QR კოდები, თუ მაგალითად რამოდენიმე ლინკის გვინდა, ან ბევრის მაგალითად 20-ის, 30-ის და სხვადასხვა ლინკებია, ყველა შეგვიძლია დავაკოპიროთ და ერთი აპლიკაციით დაგვიგენერირებს. შემდეგი ვნახოთ Quick QR Art, სადაც შეგვიძლია პრომპტი ჩავწეროთ და ნახატის სახით დაგვიგენერირებს, თუმცა ეს სხვა ვებსაიტთან დაკავშირებას მოითხოვს და ფასიანიც არის. შეგიძლიათ რა თქმა უნდა ესეც გამოიყენოთ, ეს თქვენს არჩევანზეა, თუმცა უფასო ვერსიებიც აბსოლუტურად მისაღებია და ჩვეულებრივად მუშაობს. სულ ეს იყო QR კოდის დაგენერირება. თუ არ იცოდი, აუცილებლად დაიწყე გამოყენება შენი ბიზნესისთვის. ძალიან მარტივი გზაა იმისთვის, რომ ადამიანები დაგიკავშირდნენ და სასურველ ლინკებზე გადაიყვანოს და დაარეკლამოს შენი ბიზნესი.